עכשיו. איך, נכון? Thank you.
ომრთისაო და მაცხოვარისა ჩვენისაო იესო ქრისტესო იხარდენ ჰოი კათოლიკო ეკლესიაო ნამდვილე შესაკრებელო ყოველსა კეთილისაო ვინაიდან თავი დიდი ყოველთა კეთილითაი და საუნჯვითაი დაბადებული და ღმერთი ყოველთაი შენ შორის მყიდრისა ამისა უკვე თარგმანებანები შესაკრებელად რამე თუ ყოველსა მოწმენი შენ შორის შეიმოს ნათელსა ქრისტეს მიერსა და შენ შორის ვითხოვ გამოგდოსნათა ცოდათაგან და შენ შორის იქნები საუკუნეების სამყიდებელი ჩვენი შემკომა დასის ასეულთა ამეთა კაცობრიობითა სოციალებით კეთილითა რათა ურწმუნონი ფიარულებით აყვადგენ უკანასკნელსა მას ვისაც ესა განკითხვისაცა და ვიტყოდით იხარ მუშეტო წინოლეო და პარტოცოლო მყოფელო ერთი თუ ცოტა დამასვენით იმიტომ რომ ხვალები დამცემ